ნარატივის ფილმი ჩემი ბედნიერი ოჯახი ინდივაერის 2017 წლის იმ 50 საუკეთესო ფილმს შორის მოხვდა, რომელიც Netflix-ზე გავიდა. დეტალები რამდენიმე წამში. თბილისის საკრებულოში პროექტის თბილისის ისტორიების საკრებულოდან ფარგლებში ღონისძიება ქალები თბილისის ისტორიაში გაიმართა. ღონისძიების შესახებ ნარატივით. კანადის ახალი ფედერალური ბიუჯეტი და ფინანსთა მინისტრის ბილ მორნოს მიერ წარმოდგენილი 2018 წლის ფედერალური ბიუჯეტის პროექტი, რომელიც ძირითადად ქალთა ინტერესების დაცვისკენაა მიმართული. დღევანდელი ნარატივით. 5 მარტია დღეს მორიგი სამუშაო კვირის საწყისი და ამასობაში ოსკარის რიგით 90-მე ცერემონია დასრულდა. ამერიკის კინოაკადემიის გადაწყვეტილებით საუკეთესო ფილმი The Shape of Water-ი გახდა. მთავარი როლის შემსრულებელი, საუკეთესო მსახიობი ქალის ტიტული ფრენსის მაკდორმანს, საუკეთესო კაცის კი გარი ოლდმენს ერგო. ოსკარის ცერემონია ჯიმი კიმელის სიტყვით გაიხსნა. მის სასალმებელ სიტყვას არჩაულია ტრამპზე, მითუს მოძრაობასა და ჰარვი ვაინშტაინზე საუბრის გარეშეც მოგვიანებით ლუპიტა ნიონგომ ემიგრანტებს შთამაგონებელი სიტყვით მიმართა. წლევანდელი ოსკარი გამორჩეული იყო ემოციური და სახალისო მომენტებით. ვითვალისწინებთ ამერიკის კინოაკადემიის გადაწყვეტილებას, კიდევ ბევრს ვისაუბრებთ სხვადასხვა გადაცემაში წლევანდელი დაჯილდოების შესახებ, თუმცა მანამდე დღევანდელი სტუმრების ვინაობას ანონსის საშუალებით ვადგენთ და მალევე გიბრუნდებით უკვე საქართველოში განვითარებული მოვლენებით. აქტიური ორშაბათი და მორიგი სამუშაო კვირა ქალების ნარატივისთვის. საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტი ლიბანის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალის, რანდა ბერის მიწვევით ბეირუთს ესტუმრა. დეტალები ნარატივით. დედის დღესთან დაკავშირებით საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციამ ქალების გარბენი ჩაატარა. სასარგებლო და მნიშვნელოვანი ღონისძიების შესახებ გადაცემაში ვსაუბრობთ. პაატა ცივაძე, საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი და ნინჩო მელიქიძე, სპორტსმენი, ბიუთი რანის გამარჯვებული გადაცემის სტუმრები არიან. დირსის საცხოვრებელ კომპლექსში დეველოპერულმა კომპანია ას ჯორჯია დირსიმ დედის დღის აღსანიშნავად მარტოხელა დედათა და ბავშვთა ასოციაციის მომავლის მზის წევრებს უმასპინძლა. სტუმრად ქალების ნარატივში ქეთი ფაჩულია, ას ჯორჯია დირსის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი და თეა ფირანიშვილი, მარტოხელა დედათა ასოციაციის მომავლის მზის პრეზიდენტი. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. რადიო თავისუფლების ქართული ბიუროს ახალი ხელმძღვანელი ნათია ზამბახიძე იქნება. ყოფილი ხელმძღვანელი დავით კაკაბაძე თანამდებობიდან 2018 წლის 30 იანვარს გაათავისუფლეს. ხელმძღვანელის პოსტის ვაკანტურად გამოცხადების შემდეგ ზამბახიძემ რადიო თავისუფლებაში განაცხადი შეიტანა. 1999-2006 წლებში ნათია ზამბახიძე რუსთავი ორში ჟურნალისტი გახდა. 2006 წლიდან დღემდე ის ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოში მუშაობდა. ულოცავთ ახალ თანამდებობას ნათიას და უკვე სტუდიაში გავაგზავნებთ მასთან მოგვიანებით საუბარს. ნანა ექვთიმიშვილის ფილმი ჩემი ბედნიერი ოჯახი ინდივაერის 2017 წლის იმ 50 საუკეთესო ფილმს შორის მოხვდა, რომელიც Netflix-ზე გავიდა. ნანა ექვთიმიშვილისა და ასევე სიმონ გროსის გარდა წლის საუკეთესო ფილმებს შორის დასახელდა ანჯელინა ჯოლი, First They Killed My Father, კრისტიან მინჯუის Graduation-ი, ნოა ბაუმჰანის The Mayor's Stories და ასე შემდეგ ჩამონათვალე. ძალიან დიდია. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩემი ბედნიერი ოჯახი დისტრიბუციის უფლება გასულ წელს Netflix-მა იყიდა და ჩვენ არაერთგზის განვიხილეთ ეს ქალების ნარატივში. 16 დეკემბერს ამერიკულმა გამომცემამ ასევე The Web-მა 2017 წლის 12 საუკეთესო ფილმში დაასახელა, რომელთა შორისაც ასევე აღმოჩნდა ჩემი ბედნიერი ოჯახი, სწორედ ამაზე ვსაუბრობდით. ჩემი ბედნიერი ოჯახის მსოფლიო პრემიერა ამერიკის უმნიშვნელოვანეს Sundance-ის კინოფესტივალზე, ხოლო ევროპული პრემიერა ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალ ბერლინალეზე გაიმართა და ესეც არ გამოგჩენია ცხადია ქალების ნარატივის არეალში. საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტი ლიბანის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალბატონის რანდა ბერის მიწვევით ბეირუთს ესტუმრა. ოფიციალური შეხვედრების ფარგლებში განხილული თანამშრომლობის საკითხები და სამომავლო პროექტები ვნახოთ კესო კაციტაძის სიუჟეტში. ახალგაზრდა მეწარმეებისთვის დახმარების გაწევა მათთვის, საერთაშორისო პროექტებში ჩართულობის შესაძლებლობების მიცემა, ქალთა სამეწარმეო პროექტების წახალისება და სხვადასხვა სახის თანამშრომლობა ლიბანისა და საქართველოს საქმიან ქალებს შორის. ეს ის საკითხების ჩამონათვალია, რაზეც ეკატერინე მაისურაძემ ლიბანის პირველ ლედისთან რანდა ბერისთან ვიზიტის დროს გაამახვილა ყურადღება. საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტმა ლიბანის პირველი ლედის მიერ დაარსებულ სარეაბილიტაციო ცენტრზე და იქ მიღებულ შთაბეჭდილებებზე ისაუბრა. ჯერ უფასო არის ყველასთვის, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელებისთვის.
აქვთ პროფესიული განათლებაც კი მკურნალობა, განათლება, თითოეულ ბავშვს თავისი ტრენერი ყავს, თავისი პედაგოგი ყავს, ეს გააჩნია პრობლემიდან გამომდინარე. ასევე თავის საკონცერტო დარბაზი, ხანაკეთი, ნამუშევრები აქვთ ლამაზესი და ერთ-ერთი სურათი მაჩუქესადა. შეხვედრაზე რანდაბერის საქართველოთიც დაინტერესდა. მჭიდრო თანამშრომლობის სურვილით ქვეყანაში ვიზიტი დაიგეგმა, რომლის ფარგლებშიც საქმიან ქალთა გაერთიანება ოქტომბერში ლიბანის პირველ ლედის უმასპინძლებს. გვყავს 5 ლიბანელი სტუდენტი ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და დაგვირდა რომ კიდევ უფრო მეც გამოგზავნიან და ალბათ კი არა და ჩამოვა პირველი ლედი თვითონ ესტუმრება საქართველოს. ჩვენ გვაქვს უკვე დაგეგმილი ფორუმი და აქვე დავაანონსებ, რომ გლობალური ბიზნეს ფორუმი გაიმართება 5-6 ოქტომბერს საქართველოში. ფორუმი მსუყე სამომავლო გეგმებს ისახავს ვრცელმა საერთაშორისო არეალმა მჭიდრო კავშირებმა და დიდმა მოთხოვნამ საქმიან ქალთა გაერთიანება ახალ იდეამდე მიიყვანა, რაც მამაკაცების სავაჭრო პალატის დაარსებას გულისხმობს, რომელიც იმუშავებს როგორც საქართველოს, ისე აფრიკისა და აზიის სხვადასხვა ქვეყნებს შორის ეკონომიკური კავშირების გაძლიერებაზე. დიდი მადლობა კესო საინტერესო სიუჟეტისთვის. ჩვენ დაუბრუნდებით ამ თემას ცხადია არაერთგზის და ამასობაში თბილისის საკრებულოში პროექტის თბილისის ისტორიების საკრებულოდან ფარგლებში ღონისძიება ქალები თბილისის ისტორიაში გაიმართა. პროექტის ინიციატორი თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მარიკა დარჩია გახლავთ. შეხვედრას საზოგადოებისთვის ცნობილი ქალბატონები ესწრებოდნენ. ღონისძიება მარიკა დარჩიამ გახსნა, დამსწრე საზოგადოებას დედის დღე მიულოცა და საკრებულოს წევრი ქალებს ასევე წარუდგინა საზოგადოებას. ცხადია საკრებულოს სახელდების და სიმბოლიკის კომისიის თავმჯდომარემ თინათინი ბლოშულმა სიტყვით გამოსვლისას იმ ცნობილ მოღვაწე ქალებზე ისაუბრა, რომელთა სახელებიც საკრებულოს ინიციატივით თბილისში უსახელო ქუჩებს დაერქვა. პოეტმა ლიას ტურვამ კი თბილისზე ლექსები წაიკითხა. და გარდაქმნის ხელსაწყო, ასე ქვია, მხატვარ რუსუდან ხიზანიშვილის გამოფენას, რომელიც ლიტერატურის მუზეუმში გაიმართა. ნამუშევრებში აღწერილია თუ როგორ აშორებს ციფრული სამყარო ადამიანს გარემოსგან. გამოფენა მოიცავს მხატვრის 2017-2018 წლებში შექმნილ ნახატებს, ტილოებზე მისი ცხოვრება გრაფიკულადაა აღწერილი, სიზმრები რეალობადაა ახდენილი და მათზე ავტორის ფიქრები და შიშველი, შემაშფოთებელი ემოციების კვალია აღბეჭდილი. რუსუდანი არაერთი პერსონალური და ჯგუფური გამოფენის მონაწილეა. 2015 წელს ის ვენეციის ბიენალეს მონაწილე გახდათ. გამოფენა თბილისის შემდეგ უკვე ლატვიაში გაიმართება და ამ სიახლეებსაც აუცილებლად გავაჟღერებთ ქალების ნარატივში. თამარ კვესიტაძე ამიერკავკასიის მასშტაბით ჯერჯერობით ერთადერთი ხელოვანია, რომელიც Google-ის ახალი და უზარმაზარი ვირტუალური საგამოფენო პროექტის მსოფლიო თანამედროვე ხელოვანების მონაწილე გახდა. ქართველი არტისტის ვირტუალური გამოფენა Google-მა საკუთარ პლატფორმაზე აწვერთა. გამოფენა თამარ კვესიტაძე ანუ უსაზღვრო გრძნობების ტრიუმფი 20-ზე მეტ ნამუშევარს აერთიანებს. აქ წარმოდგენილია გზა თუ როგორ მივიდა ხელოვანი ანტიკური კულტურიდან და მითოლოგიიდან სიურეალიზმამდე. აქ არის მექანიკური თოჯინები, მონუმენტური ნამუშევრები, ქანდაკებები, ფერწერული და გრაფიკული ნახატები, კინეტიკური სკულპტურები, ასევე 2007-2011 წლებში ვენეციის ბიენალეზე წარდგენილი ნამუშევრები. აქვეა ცნობილი მოძრავი ქანდაკების ალი და ნინოს ფოტოები, ვიდეო ფაილები და რეცენზიები. კვესიტაძის ვირტუალური ექსპოზიციის დათვალიერება 17 თებერვლიდან მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შესაძლებელი გახდა. უკვე აღსანიშნავია, რომ თანამედროვე ქართული ხელოვნება ამ მასშტაბის აუდიტორიის წინაშე პირველად წარსდგა და ულოცავთ სწორედ ამ გამარჯვებას მას. და მორიგი საინტერესო ინფორმაცია, დირსის საცხოვრებელ კომპლექსში დეველოპერულმა კომპანია ას ჯორჯია დირსიმ დედის დღის აღსანიშნავად მარტოხელა დედათა და ბავშვთა ასოციაციის მომავლის მზის წევრებს უმასპინძლა აქციის დეტალებსა და კომპანიის სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. დეტალები ვნახოთ უკვე მარიამ ადამიანის სიუჟეტში და შემდეგ განვაგრძოთ საინტერესო სტუმრებთან საუბარი. დედის დღე დირსიში. ასე დაერქვა საქველმოქმედო აქციას, რომელიც კომპანია ას ჯორჯია დირსის ორგანიზებით ჩატარდა და უმასპინძლეს მარტოხელა დედათა და ბავშვთა ასოციაციის მომავლის მზის წევრებს. აქციის ფარგლებში 15 მარტოხელა დედას მხარდაჭერისა და თანადგომის გამოსახატად ჰიპერმარკეტების ქსელ გუდვილის სასაჩუქრე ვაუჩერები გადაეცათ. მოხარულები ვართ, რომ ბიზნესმა გამოთქვა, ასე ვთქვათ, სურვილი და მზადყოფნა ჩვენი ორგანიზაციის გვერდში დგომის და აი ამ ქალბატონების, აი ეს ქალბატონებიც, ვთქვათ, შიდა წესით შეირჩევა, თვითონვე ასახელებენ ხშირად, ასე ვთქვათ, ერთმანეთს მეგობრები, ვის უფრო მეტად სჭირდება რაღაც ეტაპზე დახმარება, თუნდაც ეს მორალური კუთხით იყოს.
დირსისა და მარტოხელა დედების ურთიერთობა არც დედების დღით დაწყებულა და არც ამავე დღეს სრულდება, რადგან კომპანია მარტოხელა დედათა ასოციაციის მხარდამჭერია და მათი კამპანიის შეიმჩნიეს ფარგლებში ყოველთვიურად ეხმარება ერთ-ერთ წევრს, მარტოხელა დედას, რომელსაც სიმსივნით დაავადებული შვილი ჰყავს. დღევანდელი აქციით ჩვენ გამოვხატეთ სურვილი, რომ უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს ამ დღესასწაულში, უფრო მეტი ადამიანი სოციალური პასუხისმგებლობა გაიზარდოს მარტოხელა დედებთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი საზოგადოების, ამიტომ ვფიქრობთ, რომ ყველა დიდი ბიზნესის ჩართულობა ამ ნაწილში ძალიან წაადგება ამ საზოგადოების ნაწილს, რომელთაც აუცილებლად ჭირდებათ ჩვენი მხარდაჭერა. ქალბატონები უნდა და მარტოხელა დედები უნდა ცნობდნენ საზოგადოების მხარდაჭერას და ამ თვალსაზრისით დირსის კომპანია დირსის, ესე იგი, ქმედება ამ შემთხვევაში არის სამაგალითო. ინფორმაციისთვის კომპანია გუდვილი დირსის პარტნიორია და მისი ფილიალი კომპლექსის ტერიტორიაზე მალევე გაიხსნება. ხოლო კომპანია აშჯორჯია დირსის სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში სხვადასხვა მიმართულების კამპანიის განხორციელებას მომავალშიც აქტიურად გეგმავს. დიახ, აი ასე გავერთვე საუბარში უკვე რესპონდენტებთან ეთერს გარეთ, თუმცა თემაზე საუბარს აუცილებლად განვაგრძობთ საინტერესო რესპონდენტებთან ერთად ეთერშიც. ქეთი ფაჩულია, აშჯორჯია დირსის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი და თეა პირანიშვილი, მარტოხელა დედათა ასოციაციის მომავლის მზის პრეზიდენტი. ნარატივით ორშაბათის გადაცემაში, როგორ კარგად საუბრობდით ეთერს გარეთ და ახლა უკვე ეთერში უნდა განვაგრძოთ სწორედ ასეთი საუბარი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში იმ მნიშვნელოვანი ღონისძიებებისთვის, რომელსაც აკეთებთ ყოველდღიურად და რომლისთვისაც დგამთ აქტიურ ნაბიჯებს. ქეთი, დავიწყოთ თქვენით. აქციაზე საუბარი უნდა აუცილებლად განვაგრძოთ ეთერში. რატომ იყო გასული შაბათი მნიშვნელოვანი და მთავარი მიზანი სწორედ შაბათი დღის ღონისძიებისა? მოგესალმებით თქვენსა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში კომპანია დირსი აშჯორჯია მრავალი მიმართულებით მუშაობს. ერთი ეს არის ახალგაზრდა სპორტსმენების მხარდამჭერი პროგრამები, ასევე სპეციალური საჭიროების მქონე სპორტსმენების მხარდაჭერის პროგრამები. მეორე ეს არის სოციალურად დაუცველი ოჯახების მხარდაჭერა. ასევე არის მარტოხელა დედათა და ბავშვთა ასოციაციის მხარდაჭერა და სწორედ მათ უმასპინძლეთ ჩვენ სამში ქონდა პატივი რო გვემასპინძლა მათთვის. ასევე მარტოხელა დედებთან ერთად გვესწრებოდნენ საკრებულოს წევრები, პარლამენტის დეპუტატები. ყველასზე დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის და ჩვენს გვერდით ყოფნისთვის. ჩვენ გვქონდა საშუალება, რომ გულთბილ გარემოში მიგველოცა დედების თვის 3 მარტი. ძალიან მნიშვნელოვანი დღე დაგეთანხმებით, ქეთი და სწორედ მარტოხელა დედებზე გაკეთდა აქცენტი. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ხდება მარტოხელა დედებზე მნიშვნელოვანი აქცენტის გაკეთება. ჩვენ ამაზე უკვე თეისთან გავაგრძელებთ აუცილებლად საუბარს იმ ორგანიზაციაზე არერთხელ გვისაუბრია ქალების ნარატივში. სოციალური პასუხისმგებლობის მნიშვნელობა დირსისთვის. აი სწორედ ეს მიმართულება მინდა განვიხილო, როგორც აღნიშნეთ, არაერთხელ ყოფილხართ სწორედ ამ მიმართულებაზე ორიენტირებული, რა არის სამომავლო გეგმებში. სწორედ აქციების თვალსაზრისით და რას მიექცევა დირსის მხრიდან კიდევ ყურადღება. მოგეხსენებათ გვანცა საცხოვრებელი კომპლექსი დირსი არის ყველაზე მასშტაბური თბილისში. ჩვენ ვართ ლიდერები ერთ ლოკაციაზე ბინების რაოდენობით და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ასევე სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულება. ჩვენ არ ვიშურებთ ენერგიას, არც ფინანსურ რესურსს, რომ გამორჩეულები ვიყოთ როგორც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანია. და ამ მიმართულებით ასევე მინდა დავამატო, რომ სტუდენტების მხარდაჭერი პროგრამებიც გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანი. რამდენიმე უნივერსიტეტთან ერთად მუშაობთ. ეს იქნება სტაჟირების პროგრამა, ეს იქნება იცით თქვენ, რომ დედარ თეორიულ ცოდნასთან ერთად ასევე მდიდარი პრაქტიკული ცოდნა რომ იყოს აუცილებელია, რომ თქვათ ჩვენ გვაქვს სამშენებლო საწარმო, სადაც შეიძლება რომ თქვათ სამშენებლო ფაკულტეტის სტუდენტებს ჩაუტარდეთ პრაქტიკუმები, ეს რა თქმა უნდა იქნება ყველაფერი შეთანხმებული, რომ უსაფრთხოების ზომების დაცვით განხორციელდეს და ასე შემდეგ. ცხადია, აქტიური გეგმები გაქვთ, ძალიან საინტერესო, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავ ქალების ნარატივითაც და თეა, რატომა დირსის დახმარება მნიშვნელოვანი და როგორია შედეგი შაბათი დღისა? დიდი მადლობა მოწვევისთვის, გვანცა და დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი პირველთაგანი მხარდამჭერი გახდა დეველოპერული კომპანია აშჯორჯია დირსი, რომელსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო თქვენი ეთერიდან, ეთერის მეშვეობით.
თანამდებობით და ამ კომპანიამ 3 მარტს უმასპინძლა 15 დედას, მარტოხელა დედას, რომლებიც დაასაჩუქრეს გუდვილის 100 ლარიანი ვაუჩერის. ეს საკმაოდ მე მგონი დამეთანხმებით, რომ ძალიან კარგი საჩუქრია დედებისთვის. როგორც ქეთი აღნიშნა ჩვენს ღონისძიებაზე მარტოხელა დედებს, რომელიც იყო 5 რაიონიდან, ის იყო დიდუბე, რომელიც მოვიცავით, დიდუბე, სოფელი დიღომი, საბურთალო, ასევე ისინი სამგვარი, მათ მოყვა თავიანთი მაჟორიტარი დეპუტატი, როგორც პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატები, ასევე საკრებულოს დეპუტატები და ასევე გამგებელიც. ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ რატოა კიდევ მნიშვნელოვანი დირსთან დაკავშირებით? იმიტომ რომ ეს არის პირველი კომპანია, რომელსაც სოციალური პასუხისმგებლობა აიღო და ჩაერთო პირველთაგანია ეს კომპანია, რომელმაც შეამჩნია აქცია დაიწყო. ეს არის ანუ რას ნიშნავს ეს შეამჩნია აქცია? ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა იკისრა, კეთილინება, რომ ჩვენი ერთ-ერთი მარტოხელა დედას ყოველთვიურად ეძლევა ვაუჩერი გარკვეული თანხის ოდენობით და ესე დავიწყეთ და იმედია რომ გამრავლდებით უფრო მეტად, თუ რა რაღაც შესაძლებლობა მოგვეცა რომ ერთიდან დაგვეწყო და უკვე რაღაც რადგან ასეთი აქტივობით დაიწყო აქცია, გაგრძელდება კიდე წარმატებით. შვიდში ვაპირებთ კიდევ რაღაც ძალიან დიდ ღონისძიებას და ჩვენ არ ვჩერდებით, რომ 100-მდე დედა შემომიერთა, ეხლა უკვე მაშინ ქვეთა რო ვიყავი სტუმრად ყავდა 40-მდე. ახლა უკვე 100-ია. ეხლა არის 100 უკვე თვითონ. კი ბატონო, არასამთავრობო ორგანიზაციის მომავლის მზე აქტივობები არაერთხელ გაგვივლია, როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან დიდი მადლობა იმ საინტერესო რესპონდენტობისთვის ყოველთვის, როდესაც ზუსტად იმ აქცენტებს ვაკეთებთ, რაც მნიშვნელოვანია და საჭიროა ქვეყნისთვის და ქვეყნის გარეთაც, თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, რას ემსახურება ორგანიზაცია და რისკენაა მიმართული. ეს როგორც თქვენთან ადრე გვაქვს მაყურებელი შემოგვიმატა როგორც თქვენ ქალები. ძალიან სასიამოვნოა. ეს არის პირველი არასამთავრობო ამ კუთხით და ვაპირებთ საკანონმდებლო დონეზე ინიციირების შეტანას, რომელსაც ეხლა ზუსტად მუშაობთ ამ კანონმდებლობის ინიციირებაზე და ვაკეთებთ ძალიან იცით რა არის, ერთი წელიც არ არის, რაც ვართ დაფუძნებული და ძალიან ბევრი რიგი ღონისძიებები გვაქვს გატარებული და ძალიან გვიხარია. ეს შეეხება როგორც ესეთი უფასო კონსულტაციები, მკურნალობა, სხვადასხვა რაღაც დაფინანსებები, რომელიც მე ვეხმარებით მაჟორიტართან დაკავშირებას, რომ უბრალოდ უფრო მეტად და დროულად აღმოჩნდეთ მასი დაფინანსება, ასევე ბავშვებთან მიმართებაში ჩვენ მემორანდუმები გვაქვს გაფორმებული, კარგად იცით თქვენ სხვადასხვა სამედიცინო სპექტრთან, ასოციაციებთან და რაღაცნაირად გვინდა რომ შეუმსუბუქოთ ყოფაცხოვრება დედას. მარტოხელა, ესე ვთქვათ, მარტოხელა ნამდვილად არ არის დედა, იმიტომ რომ ყველაზე კარგია რომ ესაც შვილს ზრდი და ამიტომ კი ეს არის ერთიანი რაღაც ნაწილი დედა და შვილი. დედებს. დღეს ყველაზე მეტად ეს არის დასაქმების თვალსაზრისით, რომ გარკვეულწილად სადღაც ჩვენი დედებისგან 99% შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის დაუსაქმებელი და ეს ცოტა რთულია, იმიტომ რომ როდესაც ბავშვს უნდა ბევრი რაღაც ყოფით იცხოვრები, ანუ როდესაც ხელფეს და სხვისი ხელის შემყური ხარ, ცოტა ძნელია კი ვეხმარებით, რასაკვირველია, დირსთან ერთად კიდევ შეიძლება გამოჩნდეს სხვადასხვა კომპანიები და ძალიან გვინდა რომ თითო რაღაც ადამიანი რომ აიღოს დედა, ეს იქნება ძალიან კარგი შედეგი, იმიტომ რომ კარგია სოციალური პასუხისმგებლობის აღება და სიკეთის კეთება. და კომპანიები აქტიურად გააქტიურდებიან ამ მიმართულებით. იმედია თქვენი ეთერის შემდგომ კიდე რაღაც დაკავშირდებიან და სამომავლო გეგმები და წამოწყებული აქციების მთავარი მიზანი პრინციპში უკვე გავიარეთ, არაერთხელ იქნება ჩვენი სტუმარი თითოეული თქვენთაგანი დარწმუნებული ვარ, თქვენ პირველად ხართ და ძალიან მაინტერესებს კიდევ რას აპირებს დირსი, ვიცი რომ რაღაცა სათქმელი გაქვთ. ქეთი. აღნიშნავდი იმას, რომ გამორჩეული იყო 3 მარტი ჩვენთვის, რადგან ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია, ჩვენი პარტნიორი კომპანია ჰიპერმარკეტების ქსელი გუდვილი შემოგვიერთდა. ამჯერად საცხოვრებელი კომპლექს დირსის ტერიტორიაზე მალე გუდვილი გაიხსნება და სწორედ მისი სასაჩუქრე ვაუჩერები გადასცა ჩვენმა გენერალურ დირექტორმა და მოწვეულმა პარლამენტის და საკრებულოს წევრებმა მოწვეულ მარტოხელა დედებს. ჩვენ გვიხარია რომ ფართოვდებით, ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს და გვინდა რომ ასევე სხვა კომპანიებიც შემოგვიერთდნენ და ვფიქრობთ რომ როგორც სამთავრობო უწყებების, სამთავრობო პირების და ასევე კომპანიების ერთობლივი ძალისხმევით აუცილებლად ხელისუფლება, კერძო სექტორი ცხადია უნდა იყოს ჩართული კეთილის საქმისთვის ვერთიანდებით და ვახცევთ შედეგს. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, დადებითი აურისთვის, რომელიც დატოვეთ გადაცემაში. ქეთი ფაჩულია, ჯორჯია ძირსის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი და თეა პირანიშვილი მარტოხელა დედათა ასოციაციის მომავლის მზის პრეზიდენტი სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგვაუდით.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით. ამერიკაში ჰოლივუდში კაცები სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ გაერთიანდნენ და მოუწოდებენ სხვა კაცებს აიღონ პასუხისმგებლობა მომხდარ ძალადობებზე. ინფორმაციას ჰოლივუდ რეპორტერი ავრცელებს ჰოლივუდის მსახიობებმა, სცენარისტებმა და პროდიუსერებმა ღია წერილიც გამოაქვეყნეს. წერილის ავტორებს შორისაა სერიალ მეგობრების ვარსკვლავი მსახიობი დევიდ შვიმერიც. წერილში ისინი გმობენ ძალადობას როგორც ქალების, ისე კაცების წინააღმდეგ. სექსუალური დანაშაულის უმრავლესობა მამაკაცების მიერ არის ჩადენილი, ნათქვამია განცხადებაში. ამიტომ თითოეული ჩვენგანის მოვალეობა გავაგებინოთ ჩვენს მეგობრებსა და კოლეგებს, რომ სექსუალური შეურაცხყოფა დაუშვებელი არა მხოლოდ ჰოლივუდში, არამედ ცხადია ყველგან. კანადის ახალი ფედერალური ბიუჯეტი უპირატესობას ქალებს ანიჭებს. კანადის ფინანსთა მინისტრმა ბილ მონრომ წარმოადგინა 2018 წლის ფედერალური ბიუჯეტის პროექტი, რომელიც ძირითადად მიმართულია ქალთა ინტერესების დაცვაზე. ეს არის გეგმა, რომელიც ადამიანის ინტერესებს აყენებს სათავეში, რომელიც კანადელებში ინვესტირებას ახდენს და რაც მთავარია მათთვის არის შექმნილი, განაცხადა მონრომ თემთა პალატაში სიტყვით გამოსვლისას. ბიუჯეტი დიდწილად ფოკუსირებულია გენდერული თანასწორობის საკითხებზე და დაკავშირებულია ძალისხმევასთან, რათა ეკონომიკური განვითარების გრძელვადიანი გეგმის ფარგლებში გაიზარდოს მომუშავე ქალთა რაოდენობა. ასევე ბიუჯეტი მიზნად ისახავს სამუშაო ადგილებზე ქალთა და კაცთა შორის ხელფასებში სხვაობის შემცირებას. მომდევნო 5 წლის განმავლობაში 187 მილიონი დოლარი ასევე გამოიყოფა გენდერული ძალადობისა და შევიწროების წინააღმდეგ ბრძოლის ინიციატივებზე. ბიუჯეტის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დებულება ითვალისწინებს ახალგაზრდა მამებისთვის 5-კვირიანი შვებულების დანერგვას. ეს უნდა დაეხმაროს სახელმწიფოს სტერეოტიპების აღმოფხრაში, რომლის მიხედვით დედები ავტომატურად იღებენ პასუხისმგებლობას ასევე შვილების აღზრდაზე და შესაბამისად ხშირ შემთხვევაში უარს ამბობენ კარიერულ ზრდაზეც. ახალი ბიუჯეტი ასევე მოიცავს ზომებს, რომელიც გაზრდის ქალმეწარმეებისა და მეცნიერების რიცხვს ქვეყანაში. პირველად კანადას ისტორიაში ბიუჯეტის სრული გენდერული ანალიზი ჩატარდა. სპეციალისტების მიერ გაანალიზებული იქნა თითოეული ღონისძიება, რომელიც გავლენას მოახდენს კაცებზე, ქალებზე, ბიჭებსა და გოგონებზე. ასევე იყო გაანალიზებული სხვა ფაქტორებიც, როგორიცაა მოსახლეობის ასაკი, ეთნიკური კუთვნილება, შემოსავლის დონე და სხვა. შეგახსენებთ აქვე, რომ კანადა იმ ქვეყნებს შორისაა, სადაც ყველაზე უკეთაა დაცული ქალთა უფლებები და გენდერული ბალანსი. ამერიკის შეერთებულ შტატებში პრეზიდენტი დონალდ ტრამპი აცხადებს, რომ მისმა შვილმა და სიძემ ივანკა ტრამპმა და მისმა მეუღლემ ჯარედ კუშნერმა თეთრი სახლი უნდა დატოვონ. აღნიშნული შესახებ ტრამპმა უკვე აპარატის ხელმძღვანელს ჯონ კელის შეატყობინა და მათი გათავისუფლება მოსთხოვა. The New York Times-ის ცნობით ადმინისტრაციის ზოგიერთი თანამშრომელი უკმაყოფილოა, რომ პრეზიდენტის თანაშემწეები, რომლებიც ამავდროულად მისი ოჯახის წევრები არიან, ამ დრომდე პრეზიდენტის რეზიდენციაში მუშაობენ. ტრამპი ზოგჯერ საკუთარ მრჩეველებს თავის მოსაზრებას უზიარებს იმის შესახებ, რომ ეს გადაწყვეტილება დასაწყისშივე არ იყოს სწორი გადაწყვეტილება. ანგელა მერკელი მის მეოთხე მთავრობას ჩამოაყალიბებს. BBC-ის ინფორმაციით, კანცლერის ქრისტიან დემოკრატებმა და სოციალ-დემოკრატებმა კოალიციაზე შეთანხმება შეძლეს. აღსანიშნავია, რომ სოციალ-დემოკრატების რადიკალური ახალგაზრდა ფრთა კოალიციის შექმნის წინააღმდეგი იყო, თუმცა შიდა პარტიული ასევე რაღაცა სხვადასხვა მიმართულებებით საუბრის შედეგად ჩვენ არაერთხელ გვქონია სწორედ ამაზე საუბარი, რომელშიც მონაწილეობა პარტიის 460-1000-მა წევრმა მიიღო, კოალიციის მომხრეებმა გაიმარჯვეს. მერკელი უკვე 12 წელია გერმანიის მთავრობის სათავეშია და არაერთხელ გვქონია მასზე სწორედ მსგავსი ინფორმაცია. აუცილებლად დაუბრუნდებით მის სხვადასხვა განცხადებებსაც, რომელიც პრინციპში ხშირად ღაღადებს სიმართლეს პრეზიდენტ ტრამპის მიმართ. Guardian-ის ინფორმაციით, სამხრეთ კორეაში კვირის განმავლობაში სამუშაო საათები 68 საათიდან 52-მდე შემცირდა. აღნიშნული გადაწყვეტილება ქვეყნის ეროვნულმა ასამბლეამ მიიღო. როგორც გამოცემა წერს, აღნიშნული კანონი ძალაში მიმდინარე წლის ივლისში შევა და უპირველესად მსხვილ კომპანიებს შეეხება. სამუშაო საათების შემცირება არის ახლად არჩეული პრეზიდენტის ინიციატივა. ასევე აღსანიშნავია, რომ წლის დასაწყისში საარსებო მინიმუმი 16%-ით გაიზარდა. დაგეგმილია, რომ კანონი ასევე ხელს შეუწყობს ქვეყანაში შობადობის გაზრდას. მიღებული კანონპროექტის მიხედვით კი სამუშაო კვირა 40 საათისა და 12 ზეგანაკვეთური საათისგან შედგება. 18 წლამდე მოქალაქეებს კი კვირაში 40 საათის ნაცვლად მხოლოდ 35 საათი მუშაობა შეუძლიათ. ქვეყნის ეკონომიკური კვლევითი ინსტიტუტის ექსპერტები ფიქრობენ, რომ ახალი კანონი დამსაქმებლებს წელიწადში 11 მილიარდი დოლარის ზარალს მიაყენებს. სამუშაო საათების შემცირების ინიციატივით პრეზიდენტმა მუნ ჩე ინი მისაუბრა. კრისტის აუქციონზე ამასობაში ენდი უორჰოლის ერთ-ერთ ყველაზე დასამახსოვრებელ ნამუშევარს გამოიტანენ 1986 წელს ხელოვანის გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე შექმნილი ავტოპორტრეტის საწყისი ფასი 22 მილიონი დოლარია. ექსპერტები ფასის 30 მილიონამდე ზრდას ელიან 6 ნახატისგან შემდგარი ავტოპორტრეტის შესაქმნელად უორჰოლმა პოლაროიდის კამერა გამოიყენა. გვახსოვს პოლაროიდის კამერა ალბათ კარგად. ამავე აუქციონზე გამოტანილია ფრენსის ბეკონის ნამუშევარიც, რომელიც 13.9-დან 20.8 მილიონ დოლარად არის შეფასებული. ქალთა საერთაშორისო დღისთვის ამასობაში საქველმოქმედო ორგანიზაცია Women for Women International მაისურების ლიმიტირებული კოლექცია გამოუშვა, რომელთა დიზაინი სხვადასხვა ცნობილმა ბრენდებმა, გლოუმ, ასევე სტელა მაკარტნიმ, ბელა ფრიდმა და სხვებმა შექმნეს. გაყიდვებიდან შემოსული თანხა ომის შედეგად დაზარალებულ
ოჯახებს მოხმარდებათ. კოლექციის რეკლამას კი ისეთი ცნობილი ქალბატონები უწევენ, როგორებიც ნიკოლ კიდმანი, ნატალია ვაჯანოვა, ასევე დაკოტა ფენინგი და ვიოლა დევისი არიან. მორიგი მნიშვნელოვანი და მამოტივირებელი ინფორმაცია დედის დღესთან დაკავშირებით საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციამ ქალების გარბენი ჩაატარა, რომელშიც მონაწილეობა დაახლოებით 120 ქალმა მიიღო. გამარჯვებულებს პარტნიორი კომპანიებისგან სხვადასხვა პრიზებიც გადაეცათ. ქალების სპორტული აქტივობის შესახებ ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი. ჯანსაღი ცხოვრების წესი დრო და დრო სულ უფრო მეტი ადამიანისთვის ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი ხდება. ამის დასტურად დაახლოებით 120 ქალი ლისის ტბაზე შეიკრიბა. სამზადისი განსაკუთრებულია. დედის დღესთან დაკავშირებით ქალები ლისის ტბაზე 3 და 6 კილომეტრიან დისტანციაზე გაირბენენ, რომელიც სტარტს სწორედ ეხლა აიღებს. 1 2 3 ქალების გარბენს სიმბოლურად ორგანიზატორებმა სილამაზის გარბენი დაარქვეს. ასევე სიმბოლური აღმოჩნდა მისი ჩატარების თარიღიც, რადგან მონაწილეებს შორის მრავალი დედა ასპარეზობდა, რომლებსაც პატარები ფინიშის ხაზთან ელოდებოდნენ. დედის დღესთან დაკავშირებით საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაცია ატარებს ერთ-ერთ თემატურ გარბენს, მის თემატური გარბენების ციკლიდან სილამაზის გარბენი Beauty Run. უკვე თქვენს ხედავთ, რომ ძალიან ბევრი მონაწილე არის მოსული, დარეგისტრირებულია სადღაც 120 ადამიანი და მათი რაოდენობა სულ მატულობს და დღეს დედის დღეს ჩვენ ლისის ტბაზე ვატარებთ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას პარტნიორ ორგანიზაციასთან ერთად, სადაც ესე სპორტული, ესე ვთქვათ, ჟინი იქნება წარმოდგენილი, ჩვენი ქალბატონები მონაწილეობენ ამ ღონისძიებაში, მინდა მიულოცო ვისარგებლო შევთხოვით და უსურებ, რომ ჯანსაღ და სპორტულ გარემოს უსურებ ჩვენს ქალბატონებს. სილამაზის გარბენი თემატური გარბენების ციკლიდან ერთ-ერთია, რომელსაც ბიზნესი მხარს აქტიურად უჭერს. ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ვისლ ჯგუფი ამას აკეთებს პირველი დღიდან. მე პირადად და ჩემი მეგობრებს მიგვაჩნია, რომ ესეთი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ცხოვრებაში იყო აქტიური, არა მარტო ბიზნესში, არამედ პირველ რიგში ამ ჯანსაღი ცხოვრების წესი, რასაც ქვია ვარჯიში და ამას აკეთებდა ყოველდღიურად. ღელვარებამ იმატა, როცა ფინიშის ხაზს 6 კილომეტრიან დისტანციაზე მოასპარეზე ნინჩო მელიქიძე მოუახლოვდა. ნინჩო მოქმედი სპორტსმენია და არც არის გასაკვირი, რომ გამარჯვებული სწორედ ის გახდა. მივიღე მონაწილეობა 6 კილომეტრ გარბენზე. გავედი პირველ ადგილას. ძალიან სახალისო ემოციებით ვარ სავსე. 4 წელია უკვე ვარჯიშობ პროფესიონალურად. დედაჩემისგან გადმომყვა ეს სპორტი, ასე ვთქვათ. და ძალიან მიხარია, რომ ასეთ ჯანსაღ ცხოვრებას მივყვები. და შეძლების დაგვარად გავაგრძელებ მომავალშიც, რა თქმა უნდა, აქტიურ ვარჯიშებს. საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციისთვის მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და გვპირდებიან, რომ კიდევ მრავალ თემატურ გარბენს შემოგთავაზებენ. დიდი მადლობა ანუკას მამოტივირებელი სიუჟეტისთვის. ქალების გარბენის მნიშვნელობაზე და შედეგზე სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. პაატა ცივაძე, საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი და ნინჩო მელიქიძე, სპორტსმენი Beauty Run-ის გამარჯვებული ნარატივი, თუმცა ნინჩოს არაერთ გზის გაუმარჯვია, როგორც უკვე აღვნიშნეთ და ვიცით, ეთერს გარეთ ვისაუბრეთ და აუცილებლად მოგაწვით ამომწურავ ინფორმაციას. მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში და ნუ ჯერ მარტო სახელწოდება ისეთი გვერდს ვერ აუვლით. Beauty Run, ეს არის უკვე მომაჯოდებელი სახელწოდება, თანაც რბოლა ქალების ნარატივმა გახსნა ბატონო პაატა, ანუკა ჯოხაძე
მათთან ოსტატურად დააგრუხუნა სტარტი. დამეთანხმებით ალბათ. კორპორატული სპორტის ფედერაცია სპორტული გარბანების ციკლის ორგანიზატორია ძალიან უკვე დიდი ხნის განმავლობაში. რატომ ბიუთი რანი, რას ემსახურებოდა კრეატიული სახელწოდების ქვეშ ღონისძიება და კიდევ რა უძღვის მას წინ და შემდეგი სამომავლო გეგმებიც. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მინდა გამოვიყენო შესაძლებლობა და მიულოცო ქალბატონებს სამში დედის დღე, ყველა დედას უსურვო შვილების ჯანმრთელობა, მათი წარმატება და ეს ყველაზე დიდი ბედნიერებაა ყველა დედისთვის. ჩვენ, როდესაც ვადგენდით მთელი 2018 წლის ჩვენი ფედერაციის აი ამ კონკრეტულად ამ პროექტის რან ჯორჯია ირბინე საქართველოსთვის გეგმას და კალენდარულ ცხელს დავამთხვიეთ ეს დღეც და შესაბამისად ქალთან ჩვენი დამოკიდებულება მანდილოსებთან არის რომ ჩვენთვის თითოეულისთვის მამაკაცისთვის ქალი არის ასოცირებული სილამაზესთან, მშვენიერებასთან და ამიტომ ამ გარბენს სიმბოლურად დავარქვით სილამაზის გარბენი ბიუთი რან. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ რომ დღითი დღე და ყოველი გარბენიდან გარბენამდე მონაწილეთა რაოდენობა ძალიან იზრდება და დამეთანხმებით მარტო ქალების ჩართულობა ამ კონკრეტულად ამ გარბენში რომ 120 ქალბატონი იყო დარეგისტრირებული ვინც მიიღო მონაწილეობა ნამდვილად დიდი ჩართულობა იყო მონაწილეობა მიიღო ამ შეჯიბრში თორე გარბენში თქვენ თვითონაც ნახეთ სიუჟეტიდან რომ გაცილებით მეტმა ქალბატონმა მიიღო მონაწილეობა და არა მარტო ქალბატონმა პატარა გოგონებმაც მიიღეს და ეს ძალიან გვახარებს ჩვენ რომ ახალგაზრდა თაობა მომავალი თაობა უკვე ორიენტირებულია ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრებისათვის და ის მანდი ქალბატონები რომლებიც თავისი შვილიშვილებით მიიღეს მონაწილეობა ამ გარბენში ძალიან სასიხარულო იყო ჩვენთვის და კიდევ ერთი ლამაზი დღე შევეცადეთ რომ გვეჩუქებია ჩვენი თუმცა ასეთი ლამაზი დღეები ძალიან ხშირად არის თქვენს ხარჯზე ძალიან ბევრი კომპანიისთვის ბევრი ლუდის გარბენი დამამახსოვრდა ბატონ პაატა ეთერს გარეთ საუბრობდით რა უძღოდა ამას წინ როდიდან არის სწორედ ასეთი ღონისძიებების წინა წელს 2017 წელს ჩვენ ჩავატარეთ ესე ვთქვათ ჩვენ მუშაობდით აი მოთელვის და იმით რომ გვაინტერესებდა თუ როგორი გამოხმაურება მოყვებოდა საზოგადოების მხრიდან და შანშან ჩვენ 4 თემატური გარბენი ჩავატარეთ რამაც ძალიან დიდი პოზიტივი ძალიან დიდი დადებითი გამოხმაურება გამოიწვია და ამიტომ ჩვენ შევქმნით ეს პროექტი თვითონ რან ჯორჯია ბიექტივ იყავი აქტიური საქართველოს პროგრამის ერთ-ერთი შემადგენელ ნაწილად და ჩვენი მთავარი თემა ის იყოს რომ საზოგადოების ყველაფერები ჩაგვერთო ამ ჩვენს პროექტში. თქვენთვის ცნობილია რომ პირველი გარბენი ჩვენ სეზონი 2018 წლის სეზონი გავხსენით 24 თებერვალს ეს იყო აბრეშუმის გზის თასი რომელშიც მონაწილეობდა 6 საელჩო საქართველოში მოღვაწე 6 საელჩო ასევე მოყვარული და პროფესიონალური სპორტსმენები და მთელი წლის განმავლობაში აი ქალთა გარბენი ხო სილამაზის გარბენი მე გვაქვს სამთავრობო გარბენი სადაც სამთავრობო დაწესებულები და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები იქნებიან ასე გვაქვს მაისში გვაქვს ძალიან აქტიური თვე სადაც საბავშვო და სტუდენტური გარბენი გვაქვს ივნისში როგორც თქვენ აღნიშნეთ ივნისში გვექნება ჩვენ ლუდის გარბენი და ეს არ არის ახალი რაღაც ახალი ველოსიპედი ჩვენ არ მოგვიგონია პირიქით მთელ სოფლიოში ხდება ეგეთი თემატური და სახალისო გარბენები რომ მოსახლეობის ფართოფენები იყოს ჩართული ამ ყველა ამ დიდ მოძრაობაში. ემსახურება ჯანსაღი ცხოვრების წესს. ასევე ლუდის გარბენი გვექნება აგვისტოში ბათუმში, 3 აგვისტოს არის მსოფლიო ლუდის დღე. ივნისში გვექნება მთელ საქართველოს ყველა რეგიონებში, ცენტრალურ ქალაქებში გარბენი, რომელიც გლობალურად გარბენის დღე არის მსოფლიოს და ასეთი დატვირთული გრაფიკი გვაქვს. ბატონო, რამდენად აქტიურად არიან ჩართულნი კომპანიები კერძო სექტორში? მე ძალიან დიდი რეკლამა არ მინდა თქვენს ეთერში იმიტომ რომ შეიძლება ამიტომ მაგრამ მაინც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ჩვენს პარტნიორ კომპანიას რომლებსაც ჩვენ როგორც სპონსორებს ისე არ განვიხილავდა ჩვენი ურთიერთობა სპონსორობაზე არ არის დამოკიდებული არამედ არის პარტნიორობაზე ვინაიდან ყველა კომპანიის ხელმძღვანელი და მსოფლიოში დღეს უკვე ყველა იქეთ მიდის რომ და მადლობა ღმერთს უკვე საქართველოში ნელ-ნელა ეს ტრადიცია მკვიდრდება რომ რაც შეიძლება მეტი ჩართულობა რაც უფრო მეტი თანამშრომლობის
აქტიურად ჩართულობა ამ ჩვენ გარბენებში თვითონ ამ კომპანიების იმიჯზე, ამ კომპანიების უფრო მეტ ცნობადობაზე არის პირდაპირ პროპორციული და თვითონ ეს ამ კომპანიების ამ ბიზნესების ფლობელები მიხვდნენ იმას, რომ რაც უფრო მეტი ჯანმრთელი თანამშრომელი ეყოლებათ, რაც უფრო მეტი აქტიური, პოზიტივით დატვირთული და პოზიტივით განშვალული თანამშრომლები ეყოლებათ, მით უფრო მათი მუშაობის შედეგი დადებითი აუცილებლად დაიწევს და აი ამ მიმართულები და ეს მე მინდა კიდევ უამრავ ქართულ და ჩვენი აქცენტი, ჩვენი ფედერაციის მუშაობის აქცენტით ამაზეა დამოკიდებული, რომ რაც შეიძლება მეტი ქართული კომპანია მოვიზიდოთ ამ ჩვენს მოძრაობაში, აი ესეთი ბრენდები უკვე ქართული როგორიც არის ვისოლ გრუპი, ხო? მთელი თავისი ყველა განშტოებით ჩვენი ფედერაციის გენერალური პარტნიორი, ასევე მსოფლიო ბრენდი World Class-ი ჩვენი ფედერაციის გენერალური პარტნიორია, მე მადლობა მინდა ასევე სხვა უამრავი კომპანიები. ძალიან ბევრი და მართლაც შარშა, როდესაც ჩვენ რამოდენიმე პირადი კონტაქტებით, ურთიერთობებით ამ მოძრაობაში ჩავთეთ სხვადასხვა ორგანიზაციები, ასევე სახელმწიფო ორგანიზაციებიდან, მაგალითად ეს პროექტი ჩვენ ერთად შევიმუშავეთ საქართველოს პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტთან ერთად, ბატონ მიხეილ ყაველაშვილთან ერთად ძალიან ინტენსიური მუშაობა ჩავატარეთ. ქალაქის მერის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა კულტურის სამსახური არის ჩართული ამ ყველა ღონისძიებაში. მე არ მინდა მოვლენებს გავასწრო და ამ კვირას ჩვენ და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია დავაანონსებთ ახალ გარბენს. რა საინტერესო. ჩვენც არ გამოგრჩება თვალთა ხედვიდან. ასევე მედია გარბენი გვექნება ჩვენ და აი ამ ყველა გარბენების წინ თქვენი ტელევიზიის დიდი მადლობა, რომ ამდენ დროს გვითმობთ ამ ყველაფრის ანონსირებისთვის და გაშუქებისთვის. შეუძლებელია ჯანსაღი ცხოვრების წესს არ დაუთმოთ დრო და თქვენს ღონისძიებებს. ძალიან კარგი და ბევრი საინტერესო და სახალისო ღონისძიებებს ჩვენ პირდებით, არა მარტო რანჯორჯიას პროექტით, არამედ კიდე ჩვენს რამოდენიმე სხვა უფრო დიდ პროექტებზეც მუშაობ და ძალიან ნაყოფიერი და ძალიან დატვირთული წელი გველოდება 2018 წელი და აქვე მინდა დავსძინო, რომ ეს გარბენები არ ჩატარდება მარტო 2018 წელს და ამით არ დამთავრდება. ეს გარბენების ციკლს უკვე სისტემატიური ხასიათი მიეცემა და წლის ბოლოს ჩვენ დავაჯილდოვებთ, როგორც მანდილოსნებში, ასევე მამაკაცებში სპეციალური ნომინაციით ბიექტივ ადამიანის წოდებით. ანუ ეს კიდევ ერთი დამატებითი мотиваცია და სტიმულირება არის, რომ ადამიანმა რაც შეიძლება მეტ გარბენში მიიღოს მონაწილეობა, მეტი სერტიფიკატი აიღოს, მეტ გარბენში იყოს გამარჯვებული, თვითონ ჩვენი გარბენში ჩვენს მონაწილეებს ჩუქნეთ აი ესეთ ლამაზ და სახალისო მაისურებს, სერტიფიკატებს და უამრავ სხვა. მაისურები გვაქვს მობილიზებული. და თქვენს მოგიტანეთ საჩუქრად ხელსარელი არ მოსულვართ. ძალიან დიდი მადლობა. აი შეაფასე. ძალიან გიხდებათ და შემდეგში შეიძლება მივიღოთ ეს ავანსის სახით მოგიო შემდეგ აი ასე პირდაპირ ეთერში. შემდეგ გარბენებში თქვენს მიიღოთ მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გვყავს ორი გამარჯვებული, დაგვუნდეთ კონკრეტულ beauty runs, რომლის სახელწოდებაც მე ძალიან მხიბლავს. ორი გამარჯვებული, ერთი 3 კილომეტრიანით და 6 კილომეტრიანით ასევე დისტანციით და ნინჩომ როგორც თავთ აღნიშნეთ 6 კილომეტრიანი დისტანციით მელიქიძეს ვკითხოთ. რამდენად საინტერესო იყო beauty run-ში მონაწილეობის მიღება, მე ვიცი რომ მანამდეც მიგიღიათ მონაწილეობა და საერთოდ თქვენი სპორტული არჩევანი სწორედ გარბენია და ძლეოსნობა. საიდან დაიწყეთ და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს კონკრეტული ღონისძიება თქვენთვის? ну დავიწყებ იქიდან რომ უკვე 4 წელია ვიღებ აქტიურად მონაწილეობას სპორტში. ვცდილობ ყველა შეჯიბრზე მივიღო მონაწილეობა. წელს უკვე 7 სტარტი მქონდა, აქედან 2 საქართველოს კორპორატიული სპორტის პროექტ რანჯორჯიას მიერ იყო ჩატარებული. აბრეშუმის გზის თასი და მეორე ქალთა გარბენი. სულ გამარჯვებული ხარ. ორივეში აქტიურად ვიღებ მონაწილეობას, ეს ძალიან სასიხარულოა ჩემთვის, ბევრი დადებითი ემოცია მივიღე. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ წელს შეჯიბრების რაოდენობა გახშირდა, ბევრი შეჯიბრი იგეგმება. და ეს კიდევ დიდი პლუსია ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციისთვის, რა თქმა უნდა. და ქალებზე ორიენტირებული გარბენიც მეტად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის ალბათ ნინჩო, ხო რა თქმა უნდა. და იქაც პირველობა მოიპოვეთ. მაისურის სტარების თამამად სტარების ასე დავარქვათ, დიდი პატივი გვერგო. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ სწორედ ასეთი აქტიური სპორტსმენი ხართ, მოქმედი სპორტსმენი ხართ, უკვე რამდენი ხანი არის მძლეოსნობის არჩევანი. გაკეთეთ საკმაოდ პატარა ასაკში უკვე ბევრი გამარჯვება გაქვთ მოპოვებული, მე თქვენგან კიდევ ბევრ გამარჯვებას ველოდები ნინჩო და მოგიწევთ. იმედი გვაქვს, რომ ნინჩო გვასახელებს არა მარტო ის, არამედ საერთაშორისო ტურნირებში და დიდი შეჯიბრებებს. საიდან დაიწყო სიყვარული სირბილის მიმართ? ну 13 წლის ასაკში დავიწყე უკვე
დედიკომ შემიყვანა, ასე ვთქვათ, და შემაყვარა ეს სპორტი და მე როგორ სერიოზულად დავფიქრდი, რომ გამეგრძო ვარჯიშები. და შედეგიც ახეზე გვაქვს. კი ბატონო. საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციის სამომავლოდ დაგეგმილ ღონისძიებებშიც დარწმუნებული ვარ მიიღებთ მონაწილეობას და კიდევ მოგვიტანთ ალბათ გამარჯვებას და აქვე დავიტოვებ პირობას, რომ მოხვალთ და ქალების ნარატივში სწორედ განვიხილოთ თქვენს მორიგ გამარჯვებას. სამომავლო გეგმებზე მცირე ანონსი გავაკეთოთ პაატა და შემდეგ უკვე დაგემშვიდობთ. სამომავლო გეგმები ჩვენი არის ის, რომ როგორც უკვე ჩვენ დაანონსებული გვაქვს, რომ 2018 წელს 14 თემატური გარბენი იქნება. ამ თემატურ გარბენებს ეს არ არის გამორიცხული, რომ დაემატოს კიდე, მაგრამ ჯერ არ მინდა ამის ანონსირება, იმიტომ რომ მიდის მუშაობა. თუმცა ექსკლუზივი ჩვენ გვექნება მომავალში. თავისთავად, რაღაცაც არ დაგიბალავთ, რომ ექსკლუზივი თქვენ გექნებათ ამისი. ვინაიდან თქვენს გადაცემაში გვაქვს ჩვენ რუბრიკა, ეს ბიექტივ ყოველ ორშაბათობით. საქმიან დილაში. დიახ, საქმიან დილაში. ხო და აქედან გამომდინარე, გეგმები გვაქვს ძალიან დიდი და დღითი დღე აი ამ გეგმების ფართო გაფართოვება და ჩვენს აი მოძრაობაში ასევე როგორც კერძო და სახელმწიფო დაწესებულების ორგანიზაციების გარდა ფიზიკური პირებიც ძალიან უფრო აქტიურად ერთვებიან და დღე არ გავა რომ ცალკე მე ცალკე ჩვენი ფედერაციის სხვადასხვა ხელმძღვანელ თანამშრომელს ან სტაფს არ დაუკავშირდნენ და არ უთხრან რომ თვითონ ზაობას გამოთქვამენ ჩვენ ფედერაციაში აი ამ საერთო სახალხო მოძრაობაში რასაც რანჯორჯია ქვია ისე კარგად საუბრობთ პაატა რომ გადაცემის დასრულების შემდეგ სირბილი მომინდა. ჯანსაღი ცხოვრების წესი, რა თქმა უნდა, გვაერთიანებს, შედეგზე ორიენტირებულებიც ვარ. ძალიან დიდი მადლობა იმ მიმართულებისთვის. ერთი მინდა დავამატო, რომ აი ამ ჩვენს მოძრაობას მართლაც აწეხა, როგორც ნინჩომ თქვა, მოაქვს ძალიან დადებითი და პოზიტიური მუხტი. ჩვენს ყველა გარბენზე ხო არ არის ადამიანი, რომლებიც აი სიტყვაზე ვერ გაიმარჯვა, ვერ აიღო პირველი, მეორე, მესამე ადგილი, მაგრამ მიიღო მონაწილეობა და ყველა მონაწილე არის ბედნიერი და ჩვენ ამისთვის ძალიან დიდი სტიმულია ეს ჩვენთვის, რომ უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს, ვინაიდან ყველა ადამიანს სახში მიაქვს ჩვენი ნაწილი, ხო, აი ჩვენი აი ამ შრომის, ჩვენი აი ამ მონდომების რო სახში ადამიანებს ეს მაისურებს რო ჩაიცმევენ, ან ჩვენს სერტიფიკატები რომაც სამუშაო კაბინეტებში ან ოჯახში სახში რო გამოკრული, ხო? და ეს ერთიანი რაღაცა დიდი მოძრაობა, რომელიც იქნება უფრო და უფრო დიდი ტალღა. უფრო და უფრო დიდი დადებითი ბუშტი იქმნება, ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები, რომელიც ამრავლებს ჯანსაღი ცხოვრების წესის მოყვარულ ადამიანებს და უკვე შედეგი სახელმწიფოს წარმატებაზეა ნამდვილად ორიენტირებული, როდესაც ბევრი ჯანმრთელი სტაფი გვყავს, კადრი გვყავს, სხვადასხვა მიმართულებით, თქვენ ახსენეთ კერძო სექტორი და არა მხოლოდ საჯარო იქნება თუ ეს ნებისმიერ საქმიანობაში, მით უფრო ვართ შედეგზე ორიენტირებული დადებითი მუხტით. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. აქტიური ადამიანები ქმნიან ჯანსაღ საზოგადოება, ჯანსაღი საზოგადოება კიდე აშენებს წარმატებულ ქვეყანას. ვაშენებთ წარმატებულ ქვეყანას ერთად. პაატა ცივაძე, საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი, ნინჩო მელიქიძე, სპორტსმენი, ბიუთირანის გამარჯვებული და არა მხოლოდ სწორედ ამ ღონისძიების, ძალიან ბევრ გამარჯვებას მოგვიტანს კიდევ ნინჩო გადაცემაში ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მათ მობრძანებისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური თემებით და მნიშვნელოვანი საინტერესო აქცენტებით. საინტერესო ორ შაბათს გისურვებთ ასევე ბედნიერად.